მაგარი ამინდია დღეს და გინდა რომ ბევრი გახარებული სახეები მოძრაობდეს ქუჩებში ხო და აბრამიშვილების ოჯახში მივალთ დღეს ხუთი შვილი ჰყავთ საბურთალოზე ცხოვრობენ მიცკევიჩის 25-ში მოგზალებულ ფარჩი შვიდი ადამიანი ყველაზე პატარა 2 წლის არის უფროსი 13-ის როგორც გავიგე პატარებს ნებისმიერი საჩუქარი გაახარებთ ოღონდ ჯერ რუსოსთან მოვედი ჩემი მეგობარია დიზაინერი რუსოს მრავალშვილიანია და გადაწყვიტა რომ ჩემს პროექტში ჩაერთოს 4 შვილის დედა 5 შვილიან ოჯახს დღეს მათთვის საჭირო ნივთებს და პროდუქტს გადასცემს მივეხმარები მეც წავედით რუსო მოგძანდით კარგად ესენი გამზადე ხო ბავშვებისთვის წამოსაღებად ჩააწყვენენელა და წავიდეთ სულ ადევნებ შენ პროექტ თვალს ძალიან მომწონს და რაღაც სულ რამოდენიმე თვია რაც ესე დავიწყე ბუნებრივი ქვებით ხელნაკეთი ნივთების შექმნა ასე ვთქვათ და სულ ყოველთვის მქონდა სურვილი რომ რაღაც პირველი გაყიდული ნივთით თანხით ასე ვთქვათ დავხმარებოდით ვინმე ოჯახს და შენი წყალობით დიდი მადლობა ამისთვის ერთ ოჯახს მინდა რომ დავეხმაროთ ამ შემოსული თანხით. რაღაცა სულ უყურებ შენ პროექტს და აღფრთოვანდი ერთი ბალერინა გოგოთი. ნინოთი. მინდა რომ ყველა სურვილის ასრულება უსურვო, ჯამრთელობა პირველ რიგში და თუ ამის საშუალება იქნება, მინდა რომ სამახსოვროთ ჩემგან და ალბათ უკვე თქვენი პროექტიდანაც რაღაც ერთი კონკრეტული ნივთი საჩუქრად რო გადავცეთ. აიმე ძალიან დიდი მადლობა. ვიცი რომ მიდის ამერიკაში. კი, ნიუ-იორკში აქვს მოწვევა და ზუსტად ჩემი პროექტი დაეხმარა მას გამგზავრებაში. დაბადების დღე ქონდა და ეხა მინდა რომ აქედან. აი ძალიან მეხარია გილოცა. თხოვნა მაქვს კიდე ნინოსთან რო წავა ნიუ-იორკში. ჩემი ბავშვობის მეგობარია ემიგრანტი იქ. და მასთანაც მინდა რომ გავატანო ერთი ნივთი და თუ გადასცემს აი ძალიან დიდი მადლობელი დაფრჩები. ძალიან მაგარი გოგო ხარ რუსო, რამდენ სიკეთეს აკეთებ დღეს და ახალებ ადამიანებს, ესე იგი ნინო ჩიქოვას და რუსოს მეგობარს, რა ქვია შენ? მანჩოს მოვიკითხოთ გადავცეთ ესე ემიგრანტია და ძალიან ძვირფასი ადამიანია შენთვის. მოხარული ვარ რომ ამ პროექტში ვიღებ მონაწილეობას, რაც მთავარია. თათო, შენ რო გიხარია რომ მოდიხარ ჩვენთან დღეს? იცი რა საყვარელ ბავშვები ცხოვრობენი? გაიცნობს და გაიცნობ და უმეგობრდები მჯერა და რა გამზადე მათ ჩვენიება საჩუქრები მზადგაქ უკვე ხო? The strangest light in the dead of night. So stay. ყველას დიდი მადლობა. თქვენც მარტო იმიტომ რომ მრავალშვილიანი დედა ხართ და აი ამ ანგელოზებისთვის ვაკეთებ რაღაცა სიკეთეს. ესე მგონია რომ რაღაცა გარდა სხვა სიკეთის, მართლა სიკეთის რაღაც მგონია რომ ღვთისთვალში განსაკუთრებულ საკეთებ და უფრო აღმატებულ სიკეთეს აკეთებ, იმიტომ რომ პატარა ანგელოზებისთვის აკეთებ. და ყველას მოუწოდებ რომ ვისაც შეგიძლიათ, როგორც შეგიძლიათ, აი ესე ჩაერთოთ ჩემს პროექტში, დავეხმაროთ ერთად ადამიანებს, გავახაროთ ერთად ადამიანები და მჯერა რომ ძალიან ბევრი ადამიანი კიდევ დაგიკავშირდებათ. და ბოლოს მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომელიც აი ამ სიუჟეტის ჩაწერის დროს მივიღე. ახალგაზრდა მამაკაც უმძიმესი დაავადება აპლაზიური ანემია დაუდგინდა. მას სასწრაფოდ ესაჭიროება ჩვენი დახმარება, უნდა გადაიყვანონ თურქეთში ოპერაციის გასაკეთებლად. ეს ინფორმაცია მომაწოდეს მეგობრებმა, როგორც მითხრეს, ეს ადამიანი ცხოვრობს თევდორე მსხვილის ქუჩაზე, ავადმყოფ დედასთან და ბებიასთან ერთად, ასევე ეპილეფსიით არის დაავადებული და სასწრაფოდ ჭირდება თანხა, რომ გაემგზავროს თურქეთში ოპერაციის ჩასატარებლად. ანგარიშის ნომერს ახლა მიუთითებ ეკრანზე. ბერძენიშვილია მიმღები და საკონტაქტო ნომერს მივაწერ. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად რთულია და უარესდება. სასწრაფოდ სჭირდება ოპერაცია. მადლობა.